მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმე კაცთან, დღეშმენი სტუმარია მუსიკოსი ზაზა ნოზაძე, როგორ ახ? აი ამ ფრაზით მინდა რომ დავიწყოთ. პირველ რიგში თუ ეთანხმები მაილს დევისს და მეორე როგორ გესმის ეს ფრაზა? როგორ ახსნა? პათეტიკურს ვერ ვიტანო ერაფერს. ბერა თუ მოგწონს? რა სეხტომხარ ბარკარ კულტურ კენტკინცის თავებოდა მე ამას ვიტყვი. ხო და შენ როგორ აღხსნიდი? აი უცხო პლანეტელი რომ მოვიდეს და მუსიკა რა არის რო კითხოს, აი რა სიტყვი? აი ტრაკის მიმცემები. აი მანქანით რო გაუვარო გოგოს, რომელიც ძალიან მოგწონს, მექნებოდა სექსი. აი ვისთან არ გექნებოდა სექსი არასდროს? არა, პირდაპირ შეცვალი. პირველად ნერვიულობ გადაცემში, სერიოზულად. არა, ხუმრობ, მაგრამ ჰიპ-ჰოპი საერთოდ რა, ის წრაფვა თავისუფლებისკენ არის ჩემი. დიდი მადლობა რომ მოხვედი.